თურქეთის ნაკრებმა საქართველოს ეროვნული ნაკრები დინამო არენაზე დაამარცხა. საქართველოს ნაკრები მატჩს მნიშვნელოვანი დანაკლისით შეხვდა. თამაში მონაწილეობა ტრავმის გამო ვერ მიიღეს ოთარ კიტეიშვილმა და გიორგი ჩაკვეტაძემ. შემდეგ თამაშს საქართველო ბულგარეთის წინააღმდეგ 7 სექტემბერს კვლავ დინამო არენაზე გამართავს. საქართველოს საკალათბურთო ეროვნული ნაკრები ბოსნია და ჰერცეგოვინასთან მატჩში 84-76 დამარცხდა. მიუხედავად მარცხის საქართველოს კალათბურთელებს კვლავ აქვს შესაძლებლობა რომ ევრობასკეტის პლეი-ოფში ითამაშონ. იმ შემთხვევაში თუ დღეს საღამოს ჩანიშნულ შეხვედრაში საბერძნეთის ნაკრები ესპანეთის დამარცხება შეძლებს, ქართველი კალათბურთელები ევრობასკეტის პლეი-ოფში ასპარეზობას შეძლებენ. საქართველოს ევრობასკეტის ჯგუფურ ეტაპზე ორი შეხვედრა მოიგო და 3-ში დამარცხდა. ლაგაზეტა ჯორჯიას გავრცელებული ინფორმაციით, საქართველოს ნაკრების ნახევარმცველმა ანდრე მექვაბიშვილმა რუსულ კლუბში თამაშზე მაღალი ხელფასის შეთავაზების მიუხედავად კატეგორიული უარი განაცხადა. გამოცემის ცნობით, რუსული რუბინი ქართველის ტრანსფერის სანაცვლოდ 2.200.000 ევროს იხდიდა. ფეხბურთელს კი ხელფასის სახით წელიწადში 600.000 ევროს თავაზობდა. 24 წლის ქართველი ამჟამად რუმინული კრაიოვას ღირსებას იცავს.